ფორმულა 1 და ინტერი ძალიან გავს ერთმანეთს. ორივე სამყაროში ბრმად შედიხარ და ქვეცნობიერში მხოლოდ ადრე გაგონილი ფაქტები გაქვს დალექილი. Ferrari მაგარია, დიძუძუებიანი ქერაგოგოები უკეთესი. 10 წუთიანი სკროლის მერე კი ხვდები რომ ორივეს თავისი მინუსები აქვს. ამის გამო კი სხვა ვარიანტების განხილვასაც იწყებ. თუ რა თქმა უნდა წითელ დროშებზე თქვენც ოლიბერმანივით არ რეაგირებთ. ხოლო იმის გასაგებად თუ რომელ გუნდს უნდა უგულშემატკივროთ, საერთოდ არა აუცილებელი პირველმა ვინმეს მიწეროთ. დედაბუნება თქვენსკენ აუცილებლად გადმოაგდებს ვინმეს. ხოლო თუ არც ბედისწერის და არც წვიმიანი რბოლების არ ჯერათ, ვიდეოს ყურება გააგრძელეთ. დარწმუნებული ვარ, ყველა შეგვხვედრია ცხოვრებაში ის ბიჭი, რომელიც სულ რაღაცას ჩალიჩობს. აქეთი კი დარბის საქმეებს აგვარებს, დედას მარგარინზე ეგზავნება. მე დედა ჩემმა მარგარინზე გამოგზავნა და ონა არ ქონდათ არსად და იქ პროგრამირების კურს გადის, სადაც ლექტორი უმუშევარი ღიპიანი ტიპია. ხოლო ბოლოს მისგან მაინც არაფერი გამოდის. ზუსტად ასეთი გუნდია ალპინი. ფრანგული ისტორიით მდიდარი და სულით მდაბიო გუნდი. ტიპების ერთობლიობა, რომლებიც ისე გიყიდიან და გაგყიდიან, გამარჯვების თქმასაც ვერ მოასწრებ. როგორ შეიძლება ინდო გუნდს, რომელსაც ბოლო საუკუნეში უფრო მეტი სახელი და გუნდის თავკაცი ყავს გამოცვლილი, ვიდრე თინა კანდელაკს პორნომსახიობები თავის სერიალის პილოტისთვის. გუნდის შემომწირველების სია ქართული ოსნების სპონსორების დონეს ვერ კაჩავს. მაგრამ ლისტში ისეთ სახელებს შეხვდებით, როგორებიცაა ტრენტ ალექსანდრ არნოლდი, ალექსანდრ ზვერევი, ხუან მატა, სოფობედიას ქმარი, კი არა და Taylor Swift-ის Travis Kelce და Ryan Reynolds-ი. სწორედ ამ უკანასკნელად მოგვაჩუქა შაშანს ბაზე Deadpool Wolverine-ის ულამაზესი ლივერი. გუნდის თავკაცი არა, მაგრამ მოვალეობის შემსრულებელი კი Flavio Briatorია. რომელზეც მოკლედ ვერ ვისაუბრებ. ალპინის ტექნიკურ მხარესაც შეეხება იმ გოგოს ყავს რაღაცაზე რომ გაგებუტება და მე შენ დახმარების გარეშე უნდა ყველაფრის გაკეთება. ნუ შეიძლება ნატურა თავისით შეცვალოს, მაგრამ არ მუშაობს ეს რენოს დროები და რა გავაკეთოთ? ნუ თუ პიერ გასლი ძალიან არ გიყვართ ალონსოს ორი ტიტულის გამო ალპინის მერჩს ნუ იღიდით. თუ თქვენი საყვარელი ფილმი ჟანრი კომედია, ბავშვობაში კარის მოჯახუნებაზე გეჭხუბებოდნენ და სამსახურში ნეპოტიზმით ხართ აყვანილი, ჯინ ჰაასის ნასკარში გაკეთებული ფული დასპონსორებული ერთ დროს შავად, ხოლო შემდეგ რუსულ ფერებში შეღებილი ჰაასისგან თვალი წესით უნდა გაქცეოდათ. გუნდი, რომელიც ისია Ferrari-ზე დამოკიდებული, როგორც ბიჟავიკი ბიჭები ემიგრაციაში წასულ დედებზე. უბრალოდ ერთი ფულს აგზავნის, მეორე წინაპრთას. ნუ ორ დღეში მთელი არც ერთი აღარა, მაგრამ მაინც. გოგოებო, დაახლოებით რომ აგიხსნათ ჰაასის მდგომარეობა, გეტყვით რომ ის ბიჭი უფრო სტაბილურია თქვენი სტორების დაცეცხლებაში, ვიდრე ეს გუნდი. რაც ამ სპორტს უყურებ, ჰაას ზედიზედ ორი ერთ დონეზე ჩატარებული უქმეები კი არა, ერთნაირი შაბათ-კვირა არ ქონია. მანქანა თუ კვალიფიკაციაზე ელვასავით სწრაფია, სრულებით შესაძლებელია მეორე დღეს არსაიდან დაიფეფლოს, ან კედელში შევიდეს. ან ორივე ერთად. მოკლედ თუ ბიპოლარული აშლილობა და ამერიკაში გადაცხოვრების სურვილი თქვის გიღრყნით და თანამედროვე მაღალი ბიჭების გევასებათ, თქვენთვის იდეალური ვარიანტი მაქვს. თუ პერსონალიტებს და ტანსაცმელს ერთი სიაში ითიცვლით და ადამიანებზე რაღაცის წამოყვედრება თქვენი ჰობია, ახლა გაქვთ ყველაზე კარგი ვარიანტი იმისათვის, რომ ზაუბერის გაწურვა დაიწყოთ. შვეიცარიული დიდი ისტორიის მქონე გუნდი, რომელიც ოდითგანვე ტალანტების აღმოჩენას და სპონსორების მოზიდვაზე იყო ორიენტირებული. შემდეგი სეზონიდან აუდით გადაკეთდება. ხოლო თუ თქვენ ახლავე დაიწყებთ კი ზაუბერის გულშემატკივრობას, საჩუქრად გადმოგეცემათ ყველი შესანახი კონტეინერი. ან გაბრიელ ბორტოლეტო თავისი სპონსორებით. სხვათა შორის აუდიტში ფორმულა 1-ისთვის ფულის მოგროვება უფრო ორგანიზებულად დაიწყეს ვიდრე შენ. მოგზაურობის ანაბრიდან ფულის სამჯერო გაიტანე. გერმანელებმა ერთი ხელის მოსმით დახურეს GT2-ის, GT3-ის და TCR-ის სერიები. უარი თქვეს გამძლეობის რბოლაზე ქარხნული გუნდის ყველაზე და რალის ჩემპიონატიდან შუა სეზონში ჩახსნის გამო 750,000 ევროიანი ჯარიმას აირთეს. ნუ მოკლედ ანახლა ან არასდროსო ნათქვამია და ანახლა ქენით, თორემ მერე პოზე რა გოგოები დაგასწრებენ. წესით ყველა შეგვიმშნევია სანათესაო შეკრებისას ერთი ბავშვი, რომელიც ყველანაირად ცდილობს ყურადღების მიქცევას. მღერის ცეკვავს ყირაზე გადადის. მისი ოჯახიდან გამომდინარე წესით ნერვებს უნდა გვიშლიდეს, მაგრამ მაინც ძალიან საყვარელია. სწორედ ასეთი გუნდია Racing Bulls-ი, Alpha Tauri ან Toro Rosso. რავი გააშინა როდის დაიწყეთ ყურება. საერთოდ არა აუცილებელი ეს გუნდი გიყვარდეთ. უბრალოდ ერთ-ერთი პილოტის სიყვარული ცრულებით საკმარისია. პილოტის, რომელიც დიდი ალბათობით შემდეგ სეზონში ან Red Bull-ში გადავა, ან რომელიმე საშუალო გუნდში. ლევან დეგრიძე ამ გუნდიდან 20-დან 7 პილოტს მინიმუმ ერთი რბოლა მაინც აქვს ჩატარებული. ასე რომ გუნდი დაიკიდეთ და ტიპი აირჩიეთ საომავლო ინვესტიციისთვის. თუ ოდესმე მამაშენთან წამოგხსნენია რომ რაღაც მოგწონს, შანსი იმისა რომ მეორე დღეს მაცივარი გამოაღოთ 30 ერთნაირი ნაყინი დაგვხვდეს საკმაოდ დიდია. ახლა ეს ყველაფერი აიღეთ, ფინანსური მასშტაბი გაადიდეთ და მწვანედ შეღებეთ. თქვენ კი მიიღებთ გუნდს, რომლის იმედიც უნდა გქონდეთ თუ არა, ვერ გაიგებთ. Aston Martin, გუნდი, რომელსაც ბოლო წლებში ყველაზე დიდი რაოდენობის მაყუთი დახარჯა, იმისათვის რომ საშუალო გუნდიდან ისევ საშუალო გუნდად დარჩენილიყო. ნუ კი გვაქვს მაგალითად 23-ის გამონათება, მაგრამ საბოლოოდ მაინც კულებისთვის მებრძოლ გუნდა და ლოურენსის ასტონი განთესილი. მაგრამ ყველაფერი წინაა. გრიძე ვერ იპოვით გუნდს, რომელიც ერთი ინჟინერს უფრო მეტ ხელფას უხდის, ვიდრე ორივე პილოტს ერთად, 2 წლის განმავლობაში. Aston Martin 26 სეზონიდან Honda სრავებზე გადავა. ხოლო იაპონელებს როგორ ეხერხებათ ახალ რეგლამენტზე მორგება, ამის კარგი ისტორიებიც გვაქვს და ცუდის. იქ New
ლიუი მიიყვანეს და იმედიანად არიან. პილოტებს რაც შეეხებათ ერთი სტროლია, მეორე ორგზის ჩემპიონი, რომელსაც ამ ბოლოს წელით კივილმა შემოუტია. მოკლედ, თუ გარისკვად გიღირთ, გარისკეთ. სხვა თუ არაფერი ლამაზი მანქანა მაინც დაგხვდებათ. მაგის გარანტიას მე გაძლევთ. უილიამს რაც შეეხება ეს ბრიტანული ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი გუნდი საშუალო სტატისტიკურ ქუთაისელს გავს. იმის მაგივრად რომ რაიმე ახალი ღირებული და თავისთვის კარგი შექმნას, იმას გეჩიჩინება თუ როგორ ხდიდნენ ჩემპიონებს ყველას თავისი მანქანით და როგორ აქვს სხვანაირი გაგება ზაოდელებს. გუნდი რომელიც ფარულად თუ ღიად მერსედესის აკადემია დააქცეული. მსგავსად რეისინგ ბულსის აქაც არ არსებობს ტიპი რომელსაც რამე ექნას და მთავარ გუნდში არ დაეწინაურებინათ. უბრალოდ ახლა საბავშვო ბაღი ყელში ამოუვიდა და უღაბავ-ღაბავიანმა ჯეიმს უოლსმა სერიოზული გეგმები დაისახა. მაგრამ ის ხო გაგიგიათ გაიჭირებულ გას სხვა აღმართში მიეწევაო. იდეალურად ახდენს ეს ფრაზა ბრიტანელების ამ სეზონს. ფეი დრაივერებმა წინა სეზონში იმდენად დიდი ზიანი მიაყენა გუნდს. წლევანდელი სეზონის მეორე ნახევრისთვის გუნდს განახლებების ჩატანას უჭირს რბოლებზე. ერთადერთი რითაც უილიამსი მეხუთე ადგილს კბილებით ინარჩუნებს პილოტებია. ალექსი და კარლოსი იდეალური დუოა, როგორც გრიძეკულების მოსაპოვებლად, ისე ფანებში მერჩის გასაყიდად. ალბათ ყველას ყავს სიახლოვეს წყვილი, რომელიც ერთმანეთს ვერ იტანს, მაგრამ ხალხში ისეთ თბილად გამოიყურებიან, ვერც კი იფიქრებ, რომ სახში ერთმანეთს თეფშებს ესვრიან. ხოლო თუ თქვენი სიყვარულის გამოვლინება ადამიანებზე ფიზიკური ზალადობა და პასიური აგრესიის გარეშე ზმენებში ვარდებით და თანამედროვე ენერგეტიკების გევასებად. ჯერით მის გარეშეც გეცოდინებათ, რომ Red Bull თქვენი გუნდია. ავსტრიელებს არსებობის პერიოდში არაერთი დომინანტური პერიოდი გამოუცხიათ ფორმულა 1-ში. თუ ზუსტად გაინტერესებთ ორი, მაგრამ ხომ გაგიგიათ ციხეში გინდან ტყდებაო. ლიმონათეს პირველ რიგში თავიანთი თავი უიამარცხებს. გაგდებული კრისტიან ჰორნერი, რომელსაც ცუდი ურთიერთობა ჰქონდა მარკოსთან. თავის მხრივ ჰელმუტი და მაქსის მამაც ვერ იტანენ ერთმანეთს. ხოლო ეს ხალხი ერთად Red Bull-ის აქციების 51% მფლობელ ტაილანდურ ოჯახსაც არ ეხატება დიდად გულზე. გუნდიდან გააგდეს ადამიანი, რომელმაც თავიდან მოიყვანა ხარები აქამდე. ნუ ასეთი სამია, მაგრამ სამივემ დატოვა Red Bull-ი. მაგრამ ამ ყველაფრის ფონზე მაქსი მაინც წერია ყოველ ეტაპზე პოდიუმების კანდიდატებს შორის. მეორე პილოტს რაც შეეხება რა გითხრათ? აუიკითხარით უკვე და შეგიძლიათ უყუროთ ვიდეოს. ნუ მოკლედ თუ ერთი მსახიობის თეატრი თქვენი სტიქია და მეზობლის ბავშვებზე ფაჯიდან პასიურად ზალადობთ, Red Bull თქვენი გუნდია. სკოლაში და უნივერსიტეტში ათოსანი ბავშვები ხო ნერვებს გიშლიდნენ. თან მით უმეტეს თუ საგანს 97-ზე ხურავდნენ ასის მაგივრად. აი ზუსტად მაგ ხალხის მოტანილია Mercedes-ი დღემდე. ნუ ტოტო კი იფიცებოდა სკოლაში არც ისე პოპულარული ვიყავიო, მაგრამ ალბათ რაც Red Bull-ი ჟაკეტი მოიხურა გოგოები დაესივნენ. Mercedes იმ მანქანის ხელოსანს გავს ყოველ მისვლაზე ახალ დიაგნოზს რომ გისვავს. თან დამჯერი საკით გეუბნება. კი აი ჯიგარო ვიპოვეთ პრობლემა და უეჭველი გავაკეთებთ. ოღონდ მერე ზერობოდებს აკეთებენ. გუნდი რომლის უფროსაც უფრო კარგი შანსი აქვს გაფუჭებული ტოსტერი მოკყიდოს, ვიდრე რეალურად თავისი საქმე გააკეთოს. ხოლო პილოტებს რაც შეეხება, ჯორჯ რასელი ძალიან გავს SpongeBob-ს, რომელიც ყველაფერს გააკეთებს თვის თანამშრომლის ჯილოს მოსაპოვებლად, და კიმი ანტონელი, რომელიც სანდრო თავადკილაძის პოტენციური ბულკი იყო. ოღონდ დიდ დააფეთქებული მანქანა არ დაიძრა სტარტზე. სიმართლე რომ გითხრათ, დუყლუყების და ბალიშის ქვეშ ბუმბულის ამოდების არ მჯერა, მაგრამ ფერარის თუ ვინმე გამოულოცავთ, ძალიან კარგი იქნება. იტალიელებზე არაფრის თქმა არაა საჭირო, ყველაფერი მშვენივრად იცის. ნუ იქამდე მაინც სანამ რბოლების ყურებას დაიწყებენ. შუმახერი და ჩქარი მანქანები ხომ ფერარისთან ასოცირდება? მაკარონები ყველა ჩვენგანში ცხოვრობენ. მაკარონები, რომლებიც წლის დასაწყისში უამრავ გეგმას და მიზანს ისახავენ, ხოლო პირველივე შემთხვევით პრობლემაზე არ არსებული მიზეზით სხვაზე იწყებენ გადაბრალებას. აი ძმაო, დაგვიბლოკეს ეს ჩვენი გაკეთებული მეორე ბენზინის სენსორი და რა ვქნათ ახლა? ფერარი ჩვეულებრივი სალობია. ოღონდ რომელი სალობია უფრო რეგრესირებს წლების გასვლასთან ერთად ძალიან რთული სათქმელია. მარანელოსი თუ ცხეთის. საერთოდ არავინ არ მეწოდება გუნდში გარდა შარლისა. ოქროს ბიჭუნა, რომელიც სკუდერიაში ღიმილით მივიდა, ახლა ტაქსის ელოდება, რომ როგორმე გარაჟამდე მივიდეს. რაც არ უნდა იყოს ფერარია. აუცილებლად ყველას მოგეპოვებათ გარდერობში ერთი წითელი ზედა, რომელზეც ცხენია გამოსახული. ამით ყველაფერი ნათქვამია. ყველა გზა რომში მიდისო ნათქვამია და თუ არ გეზარება ცხოვრებაზე ხელის ჩაქნევა, იტალიასთან ჯერ უიზო გვაქვს და შეგიძლიათ დაბრძანდეთ. აი ყველას ხო ყოლიათ კლასელი, რომელსაც 12 წლის განმავლობაში ხმა არ ამოუღია. ორისთვის ორი არ მიუმატებია და რომის მძიმე არ დაუწერია, მაგრამ ძალიან ნიჭიერი იყო. ჰოპ, წლები გადის და ვაჟბატონი TikTok-ის სკროლის დროს ხვდებათ. შენ თვალზე იგი უკვე შემდგარი ინფლუენსერია. ნუ შენ ვერ დამტკიცებ როგორი იყო აქამდე, მაგრამ გულისიღრმეში ხო იცი რაცა? აი ეგეთი glow-up-ის და გამონათების გუნდია McLaren-ი. გუნდი, რომელმაც შეძლო წუმპიდან ამოსვლის გზაზე ჯერ Honda-ს და Renault-ს ძრავები მოიშორა, მერე ძალიან მაგარი სოციქსელების ადმინი აიყვანა და გზაში მანქანაც შემოაკეთეს. ხო, პაპაიები ციფრებში მხოლოდ ფერარის ჩამორჩებიან, მაგრამ ზაკ ბრაუნი კაცობაში ყველას. იქ ლანდო ნორისი ყავთ, რომელსაც ცხოვრების განა უნდა ვერ გავიგეთ, და ალპინისგან მოპარული ოსკარ პიასტრი, რომელმაც ეროვნულებზე ინგლისურში ესე გამამახსინა. ხოლო გუნდის თავარი ძალა ანდრია სტელა, რომელზეც ყველაზე ნაკლებად საუბრობენ, მაგრამ ყველაზე მეტი დამსახურება მისია. ნუ საბოლოოდ ბიჭებმა დიდება დაიბრუნეს და დღეს გრიძე წამნახევრის სწრაფები არიან სხვებზე. თუ ტვინის ბურღვა გეზარებათ, ჯენსო ბატონზე ჭკუა გეკეტებათ და სტაფილოსფერიც ასე თუ ისე გიხდებათ, აი გაათქვენი ბედისწერა. მე ვერ გეტყვით რომ გუნდს უნდა უგულშემატკივროთ, მაგრამ მიცოდეთ რომ საბოლოოდ თქვენი არჩევანი თქვენივე წინააღმდეგ იქნება გამოყენებული. თავარია თქვენ თავთან იყოთ მართალი. კომენტარებში შემდეგი ვიდეოს იდეები დაწეროთ და დიდი გოგო ბიჭები გაიზარდოთ. აბა ჰეთ, აბა ჰოთ.